Bermudis apelatsio sasamartlom kreditsuisi shvilubile kompaniis apelatsio sachivari ar daqmaqopila utsulelad darcha pirvali instantsiis sasamartlos gadeqvateleba romlis mikheduitats kreditsuisi shvilubil kompaniia zaekisra 6-7 millioni amerikuli dollaris gadaqta bidzineabani shvilis misi ojakhis tsemrebisa da mattan dakavshirebuli organizatsiebis sasargeblot. Ბიზნებანიშვილი არის ფინანსური შანტაჟის ქვეშ და მასზე მოქმედებს დე ფაქტო სანქციები, რაც დაკავშირებულია იმ პოლიტიკურ პროცესებთან, რომლებიც ვითარდება ჩვენი ქვეყნის გარშემო და იმ ინტერესთან, რომელიც ამწუხაროდ ჩვენი ქვეყნის მიმართ არსებობს. ეს შეაფასა ქართული ოცნების თავმჯდომარე ირაკლი კობახიძემ ბერმუდის საპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილება. მისივე თქმით, ბანკსა და ბიზნებანიშვილს შორის ურთიერთობა მას შემდეგ დაიძაბა, რაც 2008 წელს ივანიშვილმა სააკაშვილთან კომუნიკაცია გაწყვიტა. Სწორედ ეს აფიქრებინებს მართველ გუნდს, რომ ამ საქმის უკან კონკრეტული პოლიტიკური ინტერესი დგას. დასტურდება ის, რომ კრედიტ სუისი მოქმედებდა თავხედურად, უბრალოდ ელემენტარულად ყოველგვარი საფუძვლის დასაბუთების გარეშე შეუზღუდა წვდომა საკუთარ ანგარიშზე. ბიზინა ივანიშვილს მოპარა თანხები პირდაპირ ანგარიშთან და ეს დაწყებულია 2008 წლიდან. როდესაც ბიზინა ივანიშვილმა ყოველგვარ კომუნიკაციაზე უთხრა უარი მიხეილ სააკაშვილს საპრეზიდენტო არჩევნების ტოტალური გაყალბების შემდეგ, ამის შემდეგ იწყება მისი ანგარიშის ძარცვა 2008 წლიდან. ამას საკუთებს კრედიტ სუისი თავხედურად, ამის აღიარება იყო სასამართლოს გადაწყვეტილება. რა თქმა უნდა, ამ ყველაფრის უკან იდგა და დღემდე დგას პოლიტიკური ინტერესები, ის მანკიერი პოლიტიკური ინტერესები, რომლებიც არის სამცხოვრად ამოქმედებული ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ.